გრძელდება ტრადიცია, რომლის ფარგლებშიც გაეროში აკრედიტებული ელჩები სტუმრობენ საქართველოს. ამ თვალსაზრისით ჩვენთვის მნიშვნელოვანია, როგორც ერთის მხრივ მივაწოდოთ ინფორმაცია ჩვენს კოლეგებს მსოფლიოს გარშემო იმ გამოწვევების შესახებ, რომელიც ჩვენს წინაშე დგას, მაგრამ ასევე იმ შესაძლებლობებთან დაკავშირებით, რომელიც გააჩნია საქართველოს, იმ წარმატების თვალსაზრისით, რომელიც რეფორმების განხორციელების კუთხით იქნა მიღწეული ჩვენი ხელისუფლების მიერ და რომელიც მნიშვნელოვანია როგორც სამაგალითო ბევრი ქვეყნისთვის, მათ შორის კორუფციასთან ბრძოლის, მათ შორის კარგი მმართველობის, ტურიზმის განვითარების თუ სხვა მიმართულებით. ამდენად ძალიან ასე ვთქვათ, ინტენსიური დიალოგი გაიმართება საქართველოს ხელისუფლების უმაღლეს წარმომადგენლებთან.